ახალციხე გემოფესტს მასპინძლობს. რაბათის ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე გასტრონომიული ფესტივალი გაიმართება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ფესტივალში 13 ადგილობრივი მეწარმე იქნება წარმოდგენილი. მოეწყობა სამეწარმეო ბაზარი, აგროზონა, საბავშვო სივრცე და კვების ობიექტები. სტუმრებს შესაძლებლობა ექნებათ გაეცნონ სამცხე-ჯავახეთის კულინარიულ ტრადიციებს, ასევე დააგემოვნონ იშვიათი და ნაკლებად ცნობილი მესხური კერძები. ფესტივალს მუსიკალურად ბენდი და დიჯეები გააფორმებენ. რაბათის მიმდებარე ტერიტორიაზე ახალციხეში დღეს და ხვალ გაიმართება გასტრონომიული ფესტივალი გემოფესტი. 13-მდე 13 მონაწილე გვყავს კვების მიმართულებით და ასევე, რა თქმა უნდა, ადგილობრივი მეწარმეები. ძალიან საინტერესოა ადგილობრივი გასტრონომია, განსხვავებულია და ვფიქრობთ, რომ გემოფესტელების მთელ არმიას სამცხე-ჯავახეთიდან მოსახლეობამ განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, მრავალფეროვნება და შემოქმედებითობა შემატა. ახალციხე წელს პირველად მასპინძლობს გემოფესტს. ძალიან დიდი სურვილი გვქონდა, რომ ჩვენს რეგიონში გამართულიყო მსგავსი მასშტაბის და მსგავსი დონის ფესტივალი. გვაქვს ამის პატივი, ვართ ყველა ძალიან მობილიზებულები, მოლოდინი გვაქვს ძალიან კარგი და დარწმუნებულები ვართ, რომ ეს ორი დღე იქნება ახალციხისთვის, მესხეთისთვის და სამცხე-ჯავახეთისთვის დაუვიწყარი.